სამშვიდობო პროგრამა საერთო წარსულით საერთო მომავლისკენ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და დობის აღდგენისა და შერიგების საკითხებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრის აპარატის ინიციატივის ჩატარდა. პროექტის მიზანი სამშვიდობო ინიციატივათა მხარდაჭერა, სამოქალაქო ცნობიერებისა და პასუხისმგებლობა, ამაღლება ახალგაზრდებსა და კულტურული მემკვიდრეობის პოპულარიზაცია იყო. ღონისძიება 2 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და სხვადასხვა პროგრამით იყო დატვირთული. პროექტში მონაწილეების სერტიფიკატებით დააჯილდოვეს. ძალიან მიხარია, რომ ამ 2 დღის განმავლობაში აქ შეიკრება ძალიან კარგი ახალგაზრდობა, ახალგაზრდები, რომლებიც არიან მოტივირებული, გულწრფელად ცდილობენ თავისი წვლილი შეიტანონ კონფლიქტის მოგვარებაში. მათ შესანიშნავად იციან, რომ მომავლისაკენ წასვლა აუცილებლად შედაგის მომტანია. მსგავსი პროექტები ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალგაზრდებისთვის, რადგან აქ ხდება სხვადასხვა კონკრეტული მაგალითებით იმ ისტორიის გარკვევა უფრო დეტალურად, კონკრეტული кейსების განხილვა, რაც გვეხმარება თითოეულ ახალგაზრდას, რომ უფრო ღრმად, უფრო სხვა კუთხით დავინახოთ ზოგადად ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს კონფლიქტი.